Parlamentul Irceba, tumce agararis naționalului mozdraobis წევრი, ახლა საუბარს სწორედ ხატია დეკანოიძესთან გავაგრძელებთ. Და მოვისმენთ რა გეგმები აქვს, რა გახდა გადაწყვეტილების მიზეზი. ხატია მოგესალმებით. Salutări, Sanino, Biharia, Tkani, Studia și Tkantan Gasaubraba. Madloba. Hate, Tkani Agarhar, Naționalul Mozdraobis Ceuri, Garga Ulica Almerte, pe Bitcoin Gulgak, etet, magram, idee vertical romului sau brot, raris, și sunt tavari factorii, ramat, se snabigi, gada, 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 Kim, me fapt visaubre, am asta dacă aș fi rebit, pe rolul și mi-a dat parom, n-am dulat, me arsa, dar mi-a divar, dar vei fi șepin, vola, romelicari, spitinei, oni și lui Sinamdek, rusăți Sinamdek, dar at mountai, saris, albat, ceunit, haure, bista, ceunit, haure, bista, haure, zău, promnișnal, oni, brutolar, un mesac, escu, haina, ceunit, sam șobloc, uite, sam și dobos. Da, me picroprom, me ha, ceunit, misia țară, am taobis, hoela, ceunit, tagani, saruți, aram, holo, ce mi-ar, me tu, titovri, ceunit, tagani, strom, rusăți Sinamdek, talusul, democrație, istorie, politicuri, patim, rebistui, ce un cos politicuri, patim, rebi, am adamiene, bistui, frat, cum da, uite, tolos. Da, merit nebii, sadat, ikneba, esburzolov, rot, arvik nebii, partiași, romotanac, mesak, maut, asotkot, niștolovan, ischaurovis, nacerni, makau șireb, da, makau șireb, da, ihomkim neuligadat hoteleba, es nam duet, emoții urigadat hoteleba, emoții uricempri, samgadat hoteleba, asotkot mireba, magram, epicroprom, esipologicuri, da, sa sulice, nici anam șoglob. Spirveli, iho, rad bolu perioadă, și ca și gărda, este potalian, nici nu au asta scoate schauba, macioris management stan, radguri sconda, e ghimea, magachet praxis, monetele obismite, bas boicoci, boicoti, janga, muslo asta, sa parlamentul sa cum e în obași, e haratom, rad gahta, eseti, sunt cu at sajaru, da sa zugado, azi riceam, ali de rotit, cu strălat boicot, sa ax, nici nu au bani, cu parlament și monetele obasta, m-am mușau, bas arax, nici nu au bani, andros, me ჩვენი პარტნიორების და ჩვენი პარტნიორების წინაშე და ჩვენი მოქალაქეების წინაშე ქონდა ეს ვალდებულება აღებული და 12 პუნქტის მიმართებაში საქართველოს ევროპული გზის მიმართებაში ეს არის უნიშნელოვანესი. დია, ხატია. მაგრამ სწორედ ეს მინდოდა. ხატია, რა თქმა უნდა, ერთადერთი. დია, ეს მინდოდა სწორედ მე კითხა ეხლა. დია, ეს მინდოდა ეხლა სწორედ მე კითხა თქვენ და პარტიას გაქვთ განსხვავებული პოზიცია პარლამენტის დატოვებაზე. თქვენ ფიქრობთ რომ ახლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საკანონმდებლო ორგანოში მუშაობა, თუმცა ისინი ვინც ასე არ ფიქრობს, ამბობს რომ ოპოზიციას დღეს არ შეუძლია შეცვალოს პარლამენტის დღის წესრიგი. მათ შორის განიხილავენ ოპოზიციის მიერ ინიცირებულ კანონპროექტებს, რომ არასდროს არც კი განუხილავთ, არათუ გაუმტკიცებიათ მათი ეს საკანონმდებლო ინიციატივები. ასევე ნახეთ, რომ ოპოზიციასგან არც შენიშვნებს იღებენ და არც რჩევებს და შევეს წარით კიდევ ჩვენ გუშინ, აი თქვენ იმყოფებოდეთ საკანონმდებლო ორგანოში, თუ როგორ გაუსწორდნენ Gubasani Kidzes, ASV, Aktiura Dupe Saubroben, Martis Akciebze, da, ai am, ყველა ფრის გათვალისწინებით, ai aset ვითარებაში, რა ფუნქცია აქვს ოპოზიციურ პარტიას პარლამენტში, ხომ არ არის მართველი გუნდისთვის ეს ერთგვარი დემოკრატიულობის სარჩულის შექმნა, თქვენ რას ფიქრობთ? Nino, mesmis, ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა, მაგრამ მე მინდოდა მიზეზებზე მესაუბრა და მე აუცილებლად გადავალ ამ საკითხზე, იმიტომ რომ მე ფიქრობ, რომ ეს არის ცელი სასაუბრო თემა და ფიქრობ, ჩვენ პოლიტიკოსებს უნდა გვეყოს ყველას იმის გამბედაობა, რომ ეს კარგად გავხსნათ და გავშალოთ ეს თემა და აუხსნათ ჩვენს მოქალაქეებს. Პირველი, რა თქმა უნდა, ეხა ეს უბრალოდ გაჟღერდა ბოიკოტი, მაგრამ ეს ყველაფერი დაიწყო ეს იყო პოლიცსაბჭოს არჩევნებიდან, როდესაც პოლიცსაბჭოს არჩევნები მე არ ვიცოდი პოლიცსაბჭოს არჩევნები თუ იქნებოდა იმ ყრილობაზე, რომელიც ჩატარდა ახალი თავმჯდომარის არჩევნის შემდეგ. Ეს იყო ძალიან, ასე ვთქვათ, მოულოდნელი ჩემთვის, იმიტომ რომ მე ადრე დავტოვე ყრილობა, დაახლოებით 1 საათით ადრე და შემდეგ უკვე პოსტფაქტუმ გავიგე და მე აღმოჩნდა, რომ ესეთი ძალიან ბევრი ადამიანი იყო და რამას დააყენა ზოგადად არჩევნებით და ზოგადად პოლიცსაბჭოს, ასე ვთქვათ, კონფიგურაცია ლეგიტიმაციის ქვეშ. ამაზე მე მქონდა ჩემს მეგობრებთან და კოლეგებთან საუბარი.
მდგომარე. ეს იყო ასევე ზოგადად ხა იცით რომ მე თავმჯდომარის კანდიდატურასაც არ ვეთანხმებოდი, თუმცა პატივი ვეცი ხრილობაზე მისვლით ჩვენი ამ ურჩევლისნებას. ასევე გონია რომ ძალიან არასწორად იყო შერჩეული, ასე ვთქვათ, მიხეილ სააკაშვილის როგორ გითხრათ, აი მიშას თითქოს თავისუფლების ხაზი, რომელიც ჩვენ ყველას გვაწუხებდა და მე დღემდე მაწუხებს და არ მეგულება ამ ქვეყანაში ადამიანი, რომელსაც ალბათ გამონაკლისების გარდა მისად არ აწუხებს ეს და მისი თავისუფლება, მაგრამ ეს პოპულისტური ხაზი არსებობდა რა რეალურად. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ცუდი იყო იმ ადამიანებისთვის, ვინც გულწრფელად იყო ამ ასე ვთქვათ დაინტერესებული და დღემდეა რომ იგი გადარჩეს და ყველანი ესეთი ვართ. Და გარდა ამისა ეს იყო ასე ვთქვათ 9 აპრილის აქცია, რომელზეც მე არ ვეთანხმებოდი გამოცხადების ფორმას და ესეც ბლოგს ფაქტუმ გავიგე და ესეც ასე ვთქვათ თქვი რომ ეს უნდა ყოფილიყო ფართო ჩართულობით, საზოგადოების მონაწილეობით და რაც თავარია ეს უნდა ყოფილიყო ძალიან მნიშვნელოვანი ახალგაზრდების მონაწილეობით, იმიტომ რომ სამწუხაროდ ერთი პარტიის გარშემო კონსოლიდაცია არ ხერხდება და ვერც მოხერხდება და ესაც ჩვენა მარტის მოვლენება და ეს იყო ერთ-ერთი იყო ასევე ანუ მერაბიშვილის ძალიან ხშირი გამოჩენა და პარტიის სახელით საუბარი, რაზეც მე ასევე მქონდა ჩემს მეგობრებთან საუბარი. მე არ ვსაუბრობ ხა არც ერთ იმ კომპონენტზე, რომელზეც მე ჩემს მეგობრებთან და კოლეგებთან საუბარი არ მქონია. ყველა მათგანს შეუძლია დაადასტუროს, რომ მე საუბრები მქონდა, მაგრამ სამწუხაროდ იყო რაღაც ასე ვთქვათ ასთა სხვადასხვაობა და ვერ მოხერხდა ასე ვთქვათ პოზიციების დაახლოება ამ მიმართულებით და ფიქრობ, რომ ლოგიკურადაც ალბათ ეს დასასრულისკენ უნდა მისულიყო ჩემი ამ პარტიაში ყოფნა. რაც შეეხება პარლამენტს, ნინო, მე მესმის და უფრო მეცაც გეტყვით, ეხლა თქვენ ჩემთვისაც და ძალიან ბევრი ადამიანისთვის იქ სადაც ძალადობა და ქალებზე ძალადობენ, სიტყვის შეურაცხყოფას გვაყენებენ, იმიტომ რომ მათ არ უნდათ განსხვავებული აზრის მოსმენა, მაგრამ ჩვენი პასუხისგებლობა არის ის, რომ ძალიან სერიოზული ზეწოლა მოხდეს. ახლა თქვენ შეიძლება მითხრათ, რა ზეწოლა უნდა მოხდეს, მაგრამ რუსული კანონმდებლობის მიღების, ანუ აგენტების კანონმდებლობის მიღების მიმდინარეობისას ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ გამოჩნდა, იმიტომ რომ საპარლამენტო კრიზისი ისეთი, რომელიც იყო პარლამენტში, რომელიც გადაედო გარეთ იგივე გავრილოვის დროს, აუცილებელია რომ ოპოზიცია იყოს პარლამენტში. ამას გთხოვენ ჩვენი პარტნიორები, რომ ჩვენ ვიცით როგორია ქართული ოცნება, მაგრამ თქვენ დაამტკიცეთ, რომ თქვენ ხართ ევროპული კლუბის წევრები, იმ კლუბის, სადაც ჩვენ და მართლაც ძალიან სერიოზული თავისუფალი საზოგადოების პასუხისგებლობით ახსავს ეს საზოგადოების მე ევროკავშირზე საუბრობ, სადაც თქვენ შეგიძლიათ მიუხედავად ძალიან სერიოზული ზეწოლისა შიგნიდან გარედან რეალურად თქვენ იმუშაოთ და გააკეთოთ ყველაფერი, რომ ერთი პატარა პროცენტით არ დაუტოვოთ ქართულ ოცნებას იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, თქო ვინმეს გადააბრალოს ან რაღაცა სხვა გზავნილები მიიტანოს მოსახლეობას. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია, ნინო, ჩვენ მოგდის ერთი შეცდომა, მე ვფიქრობ პოლიტიკოსებს რაღაც გარკვეულად ასე ვფიქრობ, არ ვიცი, მე და შეიძლება ვწდები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ესე მეჩვენება, რომ ჩვენ შეიძლება ხოლოდ ვესაუბრებოდეთ, რაღაც საუბრობდეთ ხოლოდ ერთი მიმართულებით და არ საუბრობდეთ ფართო მიმართულებით, რომ ჩვენი ვალია, რომ არა მხოლოდ კონკრეტულ ამომრჩევლოს ან ერთმანეთს ვესაუბროთ, არამედ ჩვენი ენა კიდევ უფრო გაფართოვდეს, ვესაუბროთ ყველას, მათ შორის ქართული ოცნების ამომრჩევლოსაც, რომ იმათაც აუხსნათ ის ძალიან სერიოზული საფრთხე, რომელიც არსებობს. ოპოზიციის ვალდებულება ამხილოს ყველაფერში, ქართული ოცნება. მე უფრო მეცად გეტყვი, ძალიან დიდი შეცდომა იყო სიების ჩახსნა, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ რო ვიყოთ 60-ნი პარლამენტში, თქვენ წარმოიდგინეთ, ვერც ფიზიკურად შეეხებოდნენ, ვერავის. ეხლა გუშინ ძალადობის ფაქტი მოხდა, გესმის ჩემი ხმა, ნინო? დიახ, ის მისხადია ძალადობა, დიახ, უბასზე ჩვენ ყველა მეცად ძალადობის ფაქტი. გუშინ ძალადობის ფაქტი. არა, ნახეთ რა, გუშინ ძალადობის ფაქტი იყო პარლამენტში, ანუ გუბაზი, როდესაც მე დარბაში გახდით, ავცდით მე და გუბაზი, თუ არ ვცდები ლევანი იყო ბეჟაშვილი გუბაზთან, ეხლა ჩვენ იქ ყოფილიყავით 50-ნი. მე დარგაბედავდნენ ხოლმე, ამას ვერ გაბედავდნენ უბრალოდ. ვერ გაბედავდ. არა, არ არსებობს, იმიტომ ჩვენსაც ბევრი ვართ და მე ვფიქრობ, რომ ყველა ოპოზიციონერი ლიდერი იქ უნდა ყოფილიყო. იქ უნდა ყოფილიყო, არ ვიცი, ელენე ზურაძე, ნიკაც და ჩემი აზრით ნიკაც
მანდატის დატოვება ძალიან ცუდად იყო. ყველაი მადამ ცუდი იყო, ყველაი ადამიანის მანდატი, აი მაგალითად ბევრი იყო, ვინც მანდატი დატოვა, ხო? ანუ ეს მათ უნდა ქონდეთ შიში, ზრდით და მორალური უპირატესობით ეხა დღეს ჯობნის ოპოზიცია. Მე არ ვამბობ, რომ ხოლოდ საპარლამენტო საქმიანობა უნდა იყოს, ხო? უნდა იყოს, რა თქმა უნდა, პროტესტით, მანიფესტაციაც, ყველანაირი მიმევე, ასე ვთქვა, სხვადასხვა მოქმედებების და ნებისმიერ შეხვედრაზე, ნებისმიერ ჩემს კოლეგას შეუძლია დაადასტუროს, რა არის ჩვენი მთავარი, ჩვენი პარტნიორების მთავარი გზავნილი. Და ჩვენ ეს ნახეთ 7-8 მარტს. Ანუ 4 კომპონენტი იყო მთავარი, რამაც საერთო, ასე ვთქვა, ძალიან სერიოზული წარმატება გამოიწვია. Პირველი, ეს იყო ჩვენი ხალხი, ახალგაზრდები და ყველანაირი თაობის ადამიანები იდგნენ იქ, ეხა მე ჩემს სულთან ერთად ვიდე კი, მის მეგობრებთან, ჩემი ნათესავები იყვნენ ძალიან ბევრი სხვადასხვა თაობის, მაგრამ ახალგაზრდები, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Პოლიტიკოსების ძალიან სერიოზულმა აქტიურობამ პარლამენტში მათ შორის და მე არ მომერიდება ამის თქმა და განსაკუთრებით, რა ვიცი, ქალებიც, კაცებიც, ყველა, იმიტომ რომ ფიზიკურ და ხელჩართულ დაპირისპირებაში შემოდიოდნენ, ჩვენ კარგად გვახსოვს და სიტყვიერი შეურაცხყოფებზე უკვე აღარ საუბრობ. Გარდა ამისა, ეს იყო მედიის წარმოუდგენლად ძალიან სერიოზული გამართული მუშაობა და თქვენი დაუღალავი მუშაობა და კომუნიკაცია ადამიანებთან, იმიტომ რომ ჩვენი გზავნილი აღწევს ადამიანებამდე თქვენი საშუალებით და თქვენი გზავნილი აღწევს და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერა იყო ეს. მათი ზეწოლა და არავინ არ თქვა, რომ ბიძინა ივანიშვილს არ ეშინია ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ზეწოლა. არ შეიძლება, მე ასევე ყოველთვის წინააღმდეგი ვარ იმის, რომ ჩვენ ქართული ოცნება ან ბიძინა ივანიშვილი რაღაც სუპერ გმირად, როგორ გითხრათ, გმირად კი არა, აი ყველაფრის შემძლე და ყოვლის შემძლე წარმოვაჩინოთ, ხო? ანუ ანტიგმირი, რომელსაც ყველაფერი შეუძლია. არავითარ შემთხვევაში მათ წაიღეს ეს კანონპროექტი უკან, ეს მოახერხა ქართულმა ხალხმა, ყველამ ერთად და ჩვენს ქართულ ხალხში გავდივართ და ყველამ ერთად უთხრა, რომ რუსეთი აქ არ იქნება. Და გარდა ამისა, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, აი რატომაც ღელავდი მე 9 აპრილის აქციაზე და მე რა თქმა უნდა იმედი მაქვს, რომ ბევრი ხალხი მივა ამ აქციაზე, მაგრამ მაინც ღელავდი და ღელავ დღემდე, იმიტომ რომ ერთი გზავნილი კონსოლიდაციის იყო ეს კანონპროექტი, სადაც იყო ძალიან მარტივად: არა რუსულ კანონს. აი ამ კონსოლიდაციის გარშემო იყო გაერთიანება, რა ვიცი, დაწყებული ხუჩა კვარაცხელიიდან დასრულებული ბატონი რისპაგორდეზიანამდე, ყველა საუბრობდა ამას და ევროპისკენ იყო ეს საერთო გზავნილი. როდესაც კი რაიმე საკითხს, აი ამ ძალიან მნიშვნელოვან პერიოდში, ნინო, შემოაქვს ფრაგმენტიზაცია, აი ეს იქნება მაგალითად ვადამდელი არჩევნები, თუ ეს იქნება სხვადასხვა მემართულებით, სადაც არ არის მომზადებული პლატფორმა, არ არის მომზადებული ამას უსავ მე ხას და ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ აი შეიძლება ამან გამოიწვიოს დაპირისპირება ოპოზიციაში, საზოგადოებაში, არასამთავრობო სექტორში, იმიტომ რომ არასამთავრობო სექტორის როლი ძალიან დიდი იყო, ეს პირდაპირ მათ ეხებოდათ და მათი და ჩვენი სამოქალაქო საზოგადოების აგენტებად გამოცხადება უნდოდათ. ამიტომ როგორც კი არ არის შემზადებული, ასე ვთქვათ, პლატფორმა და ეს რაღაცნაირად გვაპირისპირებს, აი ამ აქეთ მხარეს მყოფ ადამიანებს, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან საშიში და უნდა გაუფრთხილდეთ ამ პროცესს, უნდა გაუფრთხილდეთ ამ პროტესტს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ და ოპტიმისტ ხო, რა შეიძლება აი საგამოძიებო კომისიები ვერ შექმნით კანონმდებლობაზე და ასე შემდეგ. მე უფრო მეცაც გეტყვით, მე ბევრი ადამიანი მესაუბრება, რატომ არ მოხდა თქვა საგამოძიებო კომისიის შექმნა. ჩვენ ვერ შექმნით, იმიტომ ხმები არ გვეყო მარტივად. შეიძლებოდა მიჩაზე საგამოძიებო კომისიის შექმნა, მაშინ გახსოვთ, რომ ბატონ ბატრი ჯაფარიძეს მოუხსეს მანდატი და მივხედოთ იმისა, რომ მაშინ ყოფნიდა, შემდეგ უცებდა ერთი ხმით მეტი რომ ყოფილიყო, ვეღარ მოხდებოდა ის, რაც მოხდა და შევქმნით. სხვადასხვა იქ 5 ივლისის საგამოძიებო კომისია იყო და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ რო ვიყოთ იქ ბევრნი, გაცილებით უფრო, რა თქმა უნდა, მეტი აზრი ექნებოდა ამ ყველაფერს. და მაგალითად იგივე სიებზე რო ვისაუბრეთ, ეხა შემოვიდოდა ძალიან ბევრი ოპოზიციონერი, აი არ ვიცე, ეკა წამალაშვილია თუ არ ვწდები, ქალი დეპუტატები შემოვიდნენ. ხატია, უნდა სხვადასხვა მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მე არ ვეთანხმები იმას, რომ მაგალითად მხოლოდ ერთი მიმართულებით გაძლიერდეს ფრონტი. ჩვენ უნდა იყოს მრავალმხრივი, ყველგან წნეხი და ეს წნეხი გამოჩნდა ზუსტად აი გავრილოვზე, გამოჩნდა საპარლამენტო ოპოზიცია და გამოჩნდა ასევე
ეხლა გამოჩნდა კანონმდებლობაზე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. იგი პოლიციის წინა გამართულ აქციას. აი, არ შემიძლია, მე რო არ თქვა, ეხა ჩვენი პარტნიორებისთვის ინფორმატებში მონაწილეობა, რომელშიც ჩვენ ვართ, როგორც პარლამენტიდან, არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიციის პატიმრები. აი, ნიკა, მაგალითად, ნიკა გვარამიას თემა, როდესაც ევროსაბჭოში უცებ, აი, ძალიან სერიოზულად რამდენიმე ჯგუფი შეიკრიბა, მე მახსოვს, თქვენ აშუქებდით, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს და იქ, ესე ვთქვა, ნიკა გვარამიას პატიმრობის საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, აი, განიხილა ადამიანის უფლებების და მედია თავისუფლების კომისიის მოკაცრავად მოხსენებელმა და ეს ნიკა საკითხი იქნება ახლა ძალიან მალე მოხსენებაში. მიხელ სააკაშვილის აი დღეს ხშირად ხო ძალიან მნიშვნელოვანი ჯილდო მიიღო მიხელ სააკაშვილმა. ეს არის ნორვეგიის, ეს არის ნორვეგიის, ასე ვთქვათ, ადამიანის უფლებების კომიტეტის ჯილდო, სადაც ასევე მონაწილეობდნენ ჩვენი შვედი კოლეგები და ეს დიდი ხანია გადაწყვეტილია და მართლაც ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია და ესეთი პლატფორმები ხელს უწყობს ჩვენ გვაძლიერებს და ოპოზიციის დასუსტება არც ერთ ფლანგზე არ შეიძლება. ამიტომ ამბობ რომ ეს მნიშვნელოვანია რომ აიხსნა სწორედ მოქალაქეებს და ჩვენი ენა გაფართოვდეს, ვესაუბროთ ყველას. დიახ, უნდა კითხო სწორედ ნიკა გვარამიასა და მიხეილ სააკაშვილზეც მათ შეწყალებაზე. ჩვენ ასევე მოვისმინეთ პრეზიდენტის ინტერვიუ, ახალი ინტერვიუ, ის არ იცვლის ამ პოზიციას და ისევ თავის აზრზე რჩება, რომ არაპირებს ეს ბერგენი გამოიყენოს. სხვათა შორის ასევე უმრავლესობის წევრებისგან მოვისმინეთ, რომ სალომე ზურაბიშვილს მოუწევს გადაიხადოს პოლიტიკური ფასი, თუ ის ამ ნაბიჯს გადადგამს. მაშინ როდესაც ჩვენ კიდევ ერთხელ მოვისმინეთ ხელისუფლების ესეთი განცხადებების და ასევე პრეზიდენტის პოზიცია, რომ არ აქვს მას ეს გადაწყვეტილება ჯერ მიღებული, აი რას ფიქრობთ, რა იმედი გაქვთ და ზოგადად რას ელოდებით შეწყალებასთან დაკავშირებით, მithumetes როდესაც ყოველდღურად ვიცით რომ შეწყალებასთან დაკავშირებით ძიმდება პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა. შეწყალებასთან დაკავშირებით შეწყალებას თქვენ იცით რომ მათ შორის ოდესაც ნიკას შეწყალებაზე იყო ჩემი მხრიდან რაღაც რამდენიმე ადამიანი ვიყავით მეჯერ პოლიტიკოსები ვინც საუბრობდა ნიკას შეწყალებაზე აი მაშინ ნიკას სასამართლო იყო მაშინ ძალიან სერიოზული კრიტიკის ხარცაცხლი დამატყდა მე პირადად და ჩემს ბევრ კოლეგას ვინც ამაზე საუბრობდა იმიტომ რომ აი რატო თქვით მაგალითად სალომე ზურაბიშვილის შეწყალებას ხო ეხლა პირველ რიგში ნიკა არ ითხოვს თვითონ შეწყალებას ეს არის ხაზგასასმელი ვითხოვთ ჩვენ ის ადამიანები, ვისაც მიგვაჩნია, რომ მედია თავისუფლების ნაწილში ნიკა უნდა განთავისუფლოს და პრეზიდენტმა უნდა შეასრულოს თავისი ვალდებულება 12 პუნქტის რეკომენდაციის შესრულებასთან მიმართება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მას აქვს კონსტიტუციით ნაკისრი ვალდებულებები, აქვს ინსტრუმენტი კონსტიტუციით ნაკისრი და ეს არის ასე ვთქვათ აუცილებელი, რომ მან ეს ასე ვთქვათ ინსტრუმენტი გამოიყენოს. ხო, ამიტომ ოღონდ აქ ხაზგასასმელია ერთი რამ, რომ ნიკა იმიტომ კი არ უნდა განთავისუფლდეს, რომ რაღაც 12 პუნქტი შესრულდეს მხოლოდ. ნიკა უნდა განთავისუფლდეს, იმიტომ რომ იგი არის პოლიტიკური პატიმარი. და ის საქმე, რომელზეც სამარცხვინოდ საუბრობდა ღარიბაშვილი ადამიანი, რომელსაც რამდენიმე ასეული ათასობით, ასე ვთქვათ, დოლარის ღირებულების საათი უკეთია და გაგდებული კი არის კორუფციის გამო მათ შორის ბიზნა ივანიშვილის მიერ. აი ეს საქმე, რომელსაც არის სრულიად, რა ვიცი, შეთითქმული გაუგებარი და ჩხიკვაძე მოსამართლის მიერ დაპატიმრებული მოსამართლე, რომელმაც ნიკა შემდეგ, აი გუშ რამდენიმე დღის წინ ახალგაზრდა ქალი გაუშვა 6 წლით ციხეში არაფრის გამო, მხოლოდ იმის გამო, რომ ამ ახალმა ამხილა სისტემა პოლიციელი ქალი იყო. ამიტომ აი ამ მიმართულებით მან ეს ბერკეტი უნდა გამოიყენოს. და რაც თავარია, ეს ჩვენ მოგცემ საშუალებას კიდევ უფრო დავახლოვდეთ კანდიდატის სტატუსის მიღებასთან და ეს უნდა ისმოდეს საქართველოს პრეზიდენტს. ძალიან მნიშვნელოვანია ეს. მე ოღონდ განსხვავებით, ასე ვთქვათ, ნიშას საქმესთან და ნიშას საქმეზე სალომე ზურაბიშვილს რაღაც მიზეზები აქვს, რომ აი ჩვენ მე ვერ შევიწყალებ, იმიტომ რომ იქ ორი საქმე პენდინგ არის და იქ ორი საქმე მიმდინარეა და ორი საქმე რაღაც დასრულებულია. მიხელ სააკაშვილის შეწყალება მისგან იქნებოდა პოლიტიკური, ასე ვთქვათ, გამბედაობის კი არა, ძალიან სერიოზული გადაწყვეტილება, რომ მას ნამდვილად სურს ამ ქვეყანაში მართლაც პოლარიზაციის დასრულება და მას სურს ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა. მაგრამ ნიკას საქმეზე მას არავით არის სამართლებრივი, ასე ვთქვათ, პრობლემა წინ და კედელი არ უდგას, იმიტომ რომ ნიკას შეწყალება ნიშნავს მის თავისუფლებას, რა თქმა უნდა, ავტომატურად. ამიტომ მე მაგალითად გუშინდელი ინტერვიუს შემდეგ
დამრჩა ესეთი შაბეშტილება, რომ რაღაცნაირად მას, როგორ ვთქვა, აქვს ეს ნაფიქრი და მაგალითად მე რამდენიმე თუმცა არ მოსწონს ზეწოლა, როგორც მას თქვა და გარკვეული რეკომენდაციები და ზეწოლა არ მოსწონს და თავისუფლად უნდა მივიღო ეს გადაწყვეტილება. Მე არ ვიცი, როგორც რა ვიცი, ნებისმიერი მიიღოს ეს გადაწყვეტილება, ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის. ამიტომ გუშინდელი განცხადება ინტერვიუს შემდეგ დამრჩა ეს შაბეშტილება, რომ მას ნაფიქრი აქვს და კიდევ უფრო ასე ვთქვათ, მინდა სერიოზულად აქედანაც ახლა უთხრა მას საქართველოს პრეზიდენტს, რომ მნიშვნელოვანია ამ ბერკეტის გამოყენება, რომ ჩვენი ეს არ არის ზეწოლა, ეს არის თხოვნა ერთი ადამიანის, რომელიც ფიქრობს ასევე და დარწმუნებული ვარ ისიც ფიქრობს, როგორ და ახლოდეს საქართველო ევროპის კავშირთან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ხარ, რაც უნდა იყოს ყველასთვის, სწორად გამოვიყენოთ ის ინსტრუმენტები, გამოვიყენოთ და მანაც პირველ რიგში უნდა ამოქმედოს, რა ვიცი, პარლამენტი იქნება, პარტიები იქნება. სწორედ ამიტომ მქონდა მე პრობლემა, რომ შესაძლოა პარტია ძველ პარადიგმაში გადადის, ანუ თქვა, ასე თქვა, ძველი პრიზმიდან ბრუნდება. მე ვანო მერაბიშვილზე გავიხსენებ ჩვენ ხო ამისი ინტერვიუები, მისი სახელი პარტიის სახელით, ასე თქვა, პოზიციონირება, რა თქმა უნდა, ეს გარკვეულწილად ასუსტებს პარტიებსაც, ასუსტებს, ასე ვთქვათ, პარლამენტიდან გამოსვლა მანდატების დატოვება ასუსტებს ოპოზიციასაც და ზოგადად მინდა გითხრათ, რომ ყველანაირი მექანიზმებით უნდა შევეცადოთ, რომ რაც შეიძლება მალე გავიდეს ეს ქვეყანა სამშვიდობოს. ამიტომ თუ რაც გვაძლიერებს, ის არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენი გაძლიერებით ეს ქვეყანა ევროკავშირს მარე დაუახლოვდება, რაც გვასუსტებს, ის არის ცუდი. იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ოპოზიცია თუ დასუსტდა კიდე უფრო, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, ევროპას დავშორდებით, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება რა თქმა უნდა არ უნდა ევროკავშირის სტატუსის მიღება, იმიტომ რომ ის სტანდარტი მართლობის შეუსაბამოა ევროკავშირის ასე ვთქვათ მართლობის წილთან, დემოკრატიასთან, კანონის უზენაესობასთან. ეხლა მაგალითად პარლამენტში განიხილება, უნდა განიხილოს საერთო სასამართლოების შესახებ კანონმდებლობა, უმძიმესი დასკვნა იყო ვენეციის კომისიიდან და იქ არის მაგალითად და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს რეფორმა, იქ არის სისტემური რეფორმები, დეოლიგარქიზაციის კანონმდებლობა უნდა ჩააგდონ თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ არაფერს არც სტანდარტს არ აკმაყოფილებს და პირიქით იქ წერია, რომ დეოლიგარქიზაციის მიმართულებით ამ კანონმდებლობით შეიძლება დაირღვას ადამიანის უფლებები და განპირობნება მოხდეს მაგალითად და სტიგმატიზაცია მოხდეს ადამიანების. ხო ნინო, ეს გვახსოვს ყველას და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეხლა ყველანი კონცენტრირებული ვიყოთ აი იმ საკითხებზე, რომელიც ახლა ჩვენ მე და თქვენ განვიხილეთ, მე და თქვენ ვისაუბრეთ და ყველა სეგმენტში გავძლიერდეთ, რა თქმა უნდა. და მე, როგორც ეხლა დამოუკიდებელი დეპუტატი, მე არ მაქვს არავითარი გეგმები ჯერ არც პარტიებთან მიერთების, არც ალკე პარტიის, ეხლა მე ვიქნები დამოუკიდებელი დეპუტატი და ასევე გავაკეთებ ყველაფერს იმისთვის, რადგან მე და თქვენ ვისაუბრეთ, რომ ეს ქვეყანა ჩვენ მართლაც მომავალთაობას დაუტოვოთ ევროპული მიკასავის უფლებისთვის, ნიმიშას გადარჩენისთვის, რა თქმა უნდა. და ხა ნიშა ჩემთვის არც პარტიული ნომენკლატურა ყოფილა არასდროს და არც ნიკა და რა ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველას ესმოდეს, რომ პოლიტპატიმრები სანამ ყავს ამ ქვეყანაში, მანამდე ეს ქვეყანა ვერ იქნება, რა თქმა უნდა, ევროპული სტანდარტების და ვერ დაუახლოვდება ევროპას. ბადამდელ არჩევნებზე შენს ახსენე ეს თემა, ასევე ერთ-ერთ ინსტრუმენტად ქვეყნის მეოთხე პრეზიდენტმა ოპოზიციურ პოლიტიკურ სპექტს შესთავაზა, სწორედ რომ გაერთიანდნენ რიგგარეშე არჩევნების იდეის გარშემო, მაგრამ მაშინვე, როგორც კი მან გააჟღერა ეს თავისი მოსაზრება, განსხვავებული პოზიციებიც გამოიკვეთა, რომ ეს შესაძლოა იყოს მახე ოპოზიციისთვის თქვენი დამოკიდებულება როგორია ამ ინიციატივასთან. აი მე ვისაუბრე, რომ თუ არ არის მომზადებული საერთო პლატფორმა ვადამდელი არჩევნებისთვის და თუ არ არის ეს აი გრძნობელობა, ჩვენ ხო ხედავთ ყველა, ხო აი რენტგენი ვით არის, აი ყველაფერი ძალიან კარგად ჩანს. გრძნობელობა რაზე აქვს ადამიანებს, ეს არის ევროპა და ეს გრძნობელობა აქვს ყველა საქართველოს მოქალაქეს და ახალგაზრდებს განსაკუთრებით. ფაშერს ვადამდელი არჩევნები, მე მგონია, რომ ამისთვის ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, ფართო კონსოლიდაცია არ არსებობს. ეხლა ძალიან გულწრფელად უნდა ვთქვა, რასაც ვფიქრობ და მე ვფიქრობ, რომ ამაში შეიძლება ვინმე არ დამეთანხმოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მგონია, რომ მართალი ვარ, იმიტომ რომ გრძნობელობა საერთო თემა, საერთო გზავნილი თუ გაჩნდება და ესეთი, ასე ვთქვათ, რაღაცა ფართო მუშაობა იქნება, რა თქმა უნდა, შესაძლებელია, მაგრამ მაინც მგონია, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება ბიძინა ივანიშვილს 30 მაჟორიტარით
რაღაც ავანსი მიცეთ, მაინც მგონია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სერიოზული ფართო მოსამზადებელი სამუშაოებია ჩატარებული. სხვათა შორის აი შარშან რო დაანონსებული იყო ადამიანი არჩევნები, აი ნიკაზე, ნიკას მელიას ძალიან ბევრს დავაებოდნენ განსხვავ ამ განცხადებაზე, ერთ-ერთი უკმაყოფილების თემაც კი იყო. თვითონ ახლა მეც მაშინ წინააღმდეგე ვიყავი და შეუძლია ნიკასაც დაადასტუროს ის და ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ შეხვედრაზე ესწრებოდა, იმიტომ რომ მაშინაც არ იყო მგრძნობელობა და მაშინ მე ვუთხარი რომ ეს ვადამ და ამ ადამიანის დაანონსება ეს იქნება ხა რაღაცა განსაკუთრებულად დასუსტება ჩვენი, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა ჰაერში მოხდეს მხოლოდ ეს სიტყვა, იმიტომ რომ ის არ არის კონსოლიდაცია ამის გარშემო. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ რაც აწევს ნაპერწყალს, რაც არის საგრძნობი ხელში და ესეთი ჩვენ გვაქვს ის თემები, რადგან ჩვენ საუბრობთ ახლა მე და თქვენ, აი ამ ფონზე შესაძლებელია, ასე ვთქვათ, აი ამ ფონის გარშემო გაერთიანება. რა არის მაკონსოლიდირებელი არის ევროპა. რა არის მთავარი კონსოლიდაციის თემა არის ევროპა. ხომ არ ფიქრობთ, რომ უფრო მეტი კომუნიკაცია საჭირო ოპოზიციის და აი შეთანხმებული პოზიციით და უფრო მკვეთრი პოზიციით იბრძოლონ მიზნის მისაღწევად? აი თითქოს კომუნიკაცია არ არის საკმარისი ოპოზიციური პარტიებს შორის. იცით რა, რა თქმა უნდა კომუნიკაცია და კოორდინაცია უმნიშვნელოვანესია. არ ვიცი ხა, მე ამ თემებზე ხა რასაც საუბრობთ, ამ თემებზე ჩვენ ყველა მე ყველა და გვაქვს ჩვენ და პარტიასაც რა თქმა უნდა ქონდა, როდესაც მე ვიყავი და დარწმუნებული ვარ, რომ ეს კომუნიკაცია ხო ალბათ კიდევ უფრო უნდა გააქტიურდეს. ეხლა მაგალითად საპარლამენტო 12 პუნქტის გარშემო, რადგან არის მუდმივად ეს ძალიან მნიშვნელოვანი მუშაობა, ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული კომუნიკაცია. Тут сам цукаро, რომ ჩვენი კოლეგები მაგალითად ამ შემთხვევაში აი ვადამდელზე საუბრობდა ბატონი ვაშაძე, რომელსაც მე ხა ვკითხარით, ვადამდელი არ არის კონსენსუსის თემა ჩემთვის და ძალიან ბევრი შემდეგ გამოჩნდა რომ ბევრისთვის, თუმცა ვფიქრობ, რომ 12 პუნქტის გარშემო ზოგადი კონსენსუსი არსებობს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ვამბობ პარლამენტის შიგნით. რა შეიძლება გარეთ? რა თქმა უნდა, არასაპარლამენტო პარტიებმაც კი აი ამ 12 პუნქტის გარშემო და ევროპული იდეის გარშემო პარტო კოორდინაცია, პარტო კოორდინაციაში უნდა ჩაერთონ ეს პარტიები. ესეთი შეხვედრები არსებობს უკაცრავად. ძალიან ხმაურია. მეური გალაპარაკი საუბარი. ესეთი შეხვედრები არსებობს, მე ვიცი, და ამიტომაც სწორედ რასაც კი ფრაგმენტიზაცია შემოაქვს 9 აპრილის არჩევნებზე საუბრობთ, 9 აპრილის უკაცრავად წაი, ენ არჩევნები. 9 აპრილის აქციაზე საუბრობდით. აი ესეთი, ასე ვთქვათ, მომენტები არის ძალიან გასაფრთხილებელი. ამიტომ ვფიქრობ, რომ კოორდინაციაც არ არის აუცილებელი რაღაცა ფორმატები ერთვა სამ ყველაფერს. პირიქით, ძალიან სერიოზული აზრთა სხვადასხვაობის მიუხედავად, რა ვიცი, ხა რაც არ უნდა მართლაც შეიძლება განსხვავებები გქონდეს და მიუხედავთ იმისა, რომ განსხვავებები შეიძლება მქონდეს და მქონდა ჩემს მეგობრებთან და კოლეგებთან, ყოფილ კოლეგებთან. მე ამ ადამიანებს გავიხილავ ბიზნეიონიშვილის წინაამდე, ყველა იმ ადამიანთან ერთად, ვინც არის ახლა საერთო ოპოზიციურ ფრონტზე, პროდასაულ პარტიებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, იმ საზიზღარი პროპაგანდის წინაამდე, რომელიც არსებობს, იმ ასე ვთქვათ, შიშის ფაქტორის და პროპაგანდის წინაამდე, რომელიცაც საუბრობდა ღარიბაშვილი. ამიტომ შეიძლება შიდა, ასე ვთქვათ, სტრუქტურულად ვერ თანხდებოდეს და არ ვიყოთ რაღაცა კოორდინაციაში, მაგრამ იმაში, რომ ნიშა უნდა გადაყვანილი იქნეს და განთავისუფლებული და რა თქმა უნდა გადარჩენილი პირველ რიგში, რომ ნიკა უნდა განთავისუფლდეს, 12 პუნქტი უნდა შესრულდეს და საქართველო უნდა იყოს ევროპული ნაწილი, აი ამაში მე ვდარწმუნებული ვარ, ყველა ის ადამიანი, ვინც ეს ღირებულებები აქვს, ვიქნებით, ასე ვთქვათ, ერთ ხაზზე და ესეც უნდა იყოს. ოღონდ ეს ფართო კონსოლიდაცია უნდა გაიზარდოს, ნინო, გაიზარდოს კიდევ უფრო და ჩვენ უნდა ვესაუბროთ ყველას. არა მხოლოდ კონკრეტულად ერთი მიმართულებით ყველას, იმიტომ რომ არ დაგვავიწყეს, რომ ქართულ ოცნებასაც ყავს ამორჩეველი, პროდასავლელი ამორჩეველი, რომელსაც ძალიან აწუხებს, რომ საქართველოს შეიძლება დარჩეს ევროპის მიღმა. და ძალიან კარგი იქნება, თუ დავუშვათ იმ შემხებლობის წერტილების პოვნით იქნებით დაკავებული და ალბათ ესეც ეს არის პოლიტიკოსების ვალი და მოვალეობა, რაც გულისხმობს იმას, რომ
ჩვენ საქართველო, ჩვენი სამშობლო არ დაგვრჩეს იმ კედლის მიღმა, რომელიც შეიძლება ძალიან მალე ჩამოიფაროს და არსებობს უკვე განსაკუთრებით 24 თებერვლის უკრაინაში რუსეთის სამხედრო აგრესიის, ფართომასშტაბიანი აგრესიის დაწყების შემდეგ. Მადლობა თქვენ. Ძალიან დიდი მადლობა. ხატია დეკანოიძე იყო ჩვენი სტუმარი.